salmevis wirpaso maqurablebo etershia erimedia gadatsemi t'konieri mesosomanjaviдзе var dges visaubrek t'shen baton giglabarami dzestan ertad batoni gigla aris mechnieri diplomati politikosi zalian zainteresovomas tan saubari masak zalian zainteresovats khourabiseuli gamotstileba romes dakavshirebuli iqo en politikur mouleneftan romelis chteboda sakartvelos didikhnis manzilze 9 tseli iqo devnilobashi manando iqo samskhidjavakhetis gubernatori aux ძალიან დიდი პრაქტიკა და დიდი ძრული აქ შეტანილია უშეთ როსული ჯარების გაყვანის საკითხში მაგას სორეთ სომხეთში საქართველოს საელჩო და შესაბამისად ქონდა შეხება იმპერი პეტიევთან რომელიც ამ ისტორიულ მოვლენებთან იყო დაკავშირებული დღესაც ჩვენ მეზობელ სომხეთში ხდება ძალიან დრამატული მოვლენები და დავიწყოთ პირადად გადმოვალ შეკითხვით რა ხდება სომხეთში რას ველოდოთ ديدი, благодарю вас особо. Мало, что момицюе. Правда, ძალიან ეს უკვე ყელასთვის საყორელი გადაცემა გახდა თქვენი ინტელექტუალური გადაცემა საოცრად ਬევრი მაყურებელი ყავს და მიხარია, რომ აი დღეს თქვენთანა ვარ, მაგრამ ვიდრე ამ პასუხს ვისაუბრებდით ამ თემაზე, მე ძალიან გამიხარდა, რომ უკვე რამდენიმე მეორე კვირა არა ჩვენი მეგობარი ლევანი დაბრუნდა საქართველოს ლევან ვასაძე მე მას მინდა სწორედ ახედან უსურო შენთან ერთად ახლა შენ ყოველთვისა ყოველდღენა ხულობ მას ჯანმრთელობა ლევანი არამხოლოდ ღირსეული მამულიშვილი და მოღვაწე და მუშაკი კაცია და ლიდერია ის ძალიან დადებითი პიროვნება და راستວ່າ ქვეყანა შეირდება ლევანი და ყველა მარტო მარტო ის ოჯახს არ ჭირდება, ქვეყანას სჭირდება და მისი კარგად ყოფნა ჩვენთვის ქვეყნისთვისაც აუცილებელია და წარმატები და ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა და უკეთესად არის, მაგრამ ჯანმრთელობა კიდე უფრო მაგად ყოფნა მინდა მას უსურო. რაც ეხება, ეხა საოცარი ეხა ჩვენ საუბრობდით ხო? ვიცით დეტალურად საქართველოს მოქალაქეები, ყველა საკითხში მეტანაკლებად გაწეწნოვირებულები არიან და პარადოქსია, თითქოს ოფლიო გახსნილია, საზღობები გახსნილია ეთერებიც მეტნა ასე თულსა გახსილია იმ წდომა ინფორმაციისადმი არ არის რთული და ჩვენი მეზობლები როგორ ცხოვრობენ პრაქტიკულად არ ვიცი. აი რა ხდება, რა პროცესებია იგივე აზერბაიჯანში, იგივე ყაზახეთში, იგივე თურქმენეთში, სომხეთში, არიციან. აი რო devkitო და ბევრმა პროფესიონალმაც არიცის. იმიტომ რომ რა gesagt ვექტორები სულ შეიცვალა. თითქოს ეს ჩვენი მეზობლები არ არიან. તો როკი თქო ადამიანს შეიძლება არც იცოდეს რა ხდება სომხეთში და სომხეთში საკმაოდ დაძაბული ვითარება მოსახლეობა მოსახლეობის ნაწილ უკმაყოფილოა მიმდინარე პროცესებით იქ არის პედაპირ ამობენ რომ სომხეთი არის ჭიხში განსაკუთრებით ეს გამო ისევე როგორც საშინაო პოლიტიკა საგარეო პოლიტიკის ძალიან გამოწეული უკმაყოფილება განსაკუთრებით ეს ეხება ბოლო პერიოდში მიმდინარე თიანი ყარაბახის პრობლემებს Да, амит, такмаунда сარგებლობს оппозиция. Ик არის ახლა საпарламентаო რამდენი ორი ბლოკი არის. ეს არის ერთი არის პარტია партиву 1-ом סומחוראת קארטולצ'ס ער מאקס פאטיבי მეורי არის 하יאסטאן anu סומחתי და მე სამი არის დაשנאקების ის ისტორიული პარტია რომელთა ציאצניאט רום קארაბאחtan דאקאוושירביט არის პროצסები זאלזेट צודა და ამის ამაში 브ראלי ედა דגוונדל חלסופלבס და פאשיניאס და რაც მთავარია ყველაზე צודי צודי თქვა פאשינינס פאשינינס არის ის და საერთოთაც რომ არ იყოს דאצבულობა סומחור סומחתי סחורהში გარდა ადგილობრივი מסחლებებისა סומחור דיאספוראס ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და სონხური დიასპორის აბსოლუტური უმეტესობა დაპირისპირებულია დღევანდელ ხელისუფლებასთან იქ არის მიტინგები ახლა იმ მასშტაბით შეიძლება არა რომ დღესვე მოხდესი კცულებები მაგრამ პირდაპირ მოიithოვენ გადადგომას დღევანდელი ხელისუფლების პირველი პირი და განსაკუთრებით ეს გართულ და 14 აპრილის შემდეგ ოდესაც მაშინიანი გამოვიდა პარლამენტში და თქვა რომ ჩვენ შეგვეძლო აგვეცილებინა ომი ამას მოყვა ის, რომ იქ დაღუპული და უგზოუკლო დაკარგული სომეხი მეომრების ოჯახები გამოვიდნენ ქუჩაში და თქვენ თუ შეგეძლო, აਗੇცილებინეს კატასტროფა, რა ჩვენ კატასტროფად მიგვაჩნია, კი არა, აბა расაკეთებდი. ამას შემდეგ დაემთხვა მის, ну ეს მის უშუალო დანაშაულებაში არაფერია, რა არცinase რომ მისი ექსკორტი დაეტაკა ყარაბახ, ყარაბახი და ჩამოსულ ფეხზიმე ხალს. ეს კიდევ დამატებითი ხزانა ცეცხზენავტი იყო და მოკლედ პრობლემები ქუჩების გადაკეტოა იქ товар მოედანზე საფრანგეთის მოედანია ასეთი თavari მოედანი ერევანში იქ ვანი ერევნის გზა გადაკეტილი და ნუ პრობლემები არის სერიოზული და ჩვენ უნდა ვისურვოთ რომ სოხხეთში და ჩაცხრეს ეს ყველაფერი და კიდევ ერთს ვიტყვი ძალიან უკმაყოფილოები არიან ეს ოპოზიცია და საზოგადოების გარკვეული ნაწილი ყველა არა იმიტომ რომ ბაშენიას დიდი კატეგორია ხალხის გარკვეული ნაწილი უჭერს მხარს უკმაყოფილოები არიან ოპოზიციონერები იმით რომ ძალიან ბილია ის აზერბაიჯანთან და თურქეთთან საუბრისას ბაშენიას გულის ხმობენ და აი მე ეროვნულ აი პატრიოტულ ნიადაგზეც არის თელელიგი ემოციები Амитом კიდევ ერთხელ ვამბობ, с осоბრონა вис упо висુરოთ, რომ სამხრეთში იყოს წესრიგი, მშვიდობა, защото ჩვენი მეზობელია, საერთო ინტერესები ბევრი მიმართულებით გვაქვს, ისე როგორც აზერბაიჯანთან, ისე როგორც თურქეთთან. და, რა ვიცი, ჯერჯერობით იქ რაღაც განსაკუთრებული არ ჩანს, მაგრამ საკმაოდ დაძაბული სიტუაცია. Хо, საერთოდ, როგორცაც შიდა ესეთი პოლიტიკური დაძაბულობა ხშირად ობიექტურად ვერაფერსებენ ხოლმე იმ ფაქტორებს, რომელიც გარეთ ვითარდება. ეს ერთგვარი ესეთა ჩაკეტილი ესა ჯურის ეფექტი იძლევა, ეს არამარტო ჩვენ გვეხება, ეს არამარტო სამხეთს ეხება, ბელ ქვეყანას ეხება, მათ შორის ძალიან დიდთა ძლიერ ქვეყნებს, რომელსაც ძლიერ სადაზურ უსამსახურებიც ხართ და ანალიტიკური ცენტრები, ხო, ვერ ხედავენ და უშოთ ზალთა რეალურ განლაგებას. ეხლა ისალები რომლებიც ფაშინიანს ბრალდდებინ იმაში რომ ის ზედმეტა თბილის აზერბაიჯანთან და თურქეთთან მემარდებაში რეალპოლიტიკასთან როგორ ჩანანს შეხებასი არ არიან ან კიდევ დაუშვოთ დემაგოგიურად იყენებენ არ აინტერესებს სინამდვილეში რა ხდება და ეხლა შესაძ დავინახო ხედავ ჩვენ რომ თურქეთის სამხედრო და პოლიტიკური და ეკონომიკური გაძლიერებას და აზერბაიჯანისა და თურქეთის ტანდემს ნუ ახლა გშეშლებს იყო ხისტი მათთან მიმართებაში მაგ შედეგებს როგორს მოიტანს მე მგონი ამას დაგვანახა ყარაბახის უმმმა და პროცესებმა რომელიც თელ რეგიონში მიმდინარეობს და განსაკუთრებით რუსეთის დაკავებულობასთან დაკავშირებით უკრაინის პრობლემატიკით საერთოდ ეს იმან ერდოغان რომელიც გამოირჩევა შეხეთაშო ძალიან გონებამახვილური და ესეთი მოურიდებელი შეიძლება შემთხვევაში არც თუ ისე პოლიტიკორექტული განცხადებებით სომხეთს უწოდა სომხური დიასპორის იპოთეკა კეთ დედამოკიდებული ხო ეს ეს ჩვენ sbomkhetis sakitsdan da kashirevi ძალიან საინტერესო იყო მართლაც რომ აი ეს ინფორმირება მიმდინარეობს იმიტომ რომ ჩვენ გვერდით არისsbomkheti da kashireva იმ პური დიასპორა ყოფს მართლაა უნდა და ისტორიული მართლა მოხალახეა რა თქმა უნდა ისტორიული კავშირიები და კაცშვილი ხმას არის იმას არის ეს ყველა საუბრობს ერთადერთ საიციძე რომ რაც არის უკრაინა хом, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი არანაკლებ მნიშვნელოვანი მოვლენები ვითარდება ბევრ რეგიონში, სხვათა შორის, ხომ? ეხლა უკვე საქართველოსაც გაწუტერ, სომხეთში შეიძლება რომ საქართველოს ელში არყავდეს. ნუ არა, ეს საერთ ვერ მოაბეს თავი. როგორც შეიძლება იკ ელში არ იყოს, თვეებია, არ ვიცი. ნუ ეს საერთოდ საერთოდ პარადოქსია. ეხლა ჩვენ, ესე იგი, ჩვენი მედიის პრობლემატიკიდან გამომდინარე ავტომატურად უნდა გადავიდეთ, ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის უკრაინის რაიის ა მე მესმის საერთოდ რომ გაуშuat უკრაინული მედია და სახელმწიფო პროპაგანდა ამახინჯებდეს ფაქტებს. გასაგებია ეს ხდება, ხდებოდა ყოველთვის, იმიტომ რომ მოსახლეობის განწყობების კონსტრუირება და მოდელირება აუცილებელია იმისთვის რომ არ მიიღო გარკვეული პოლიტიკური და სამხედრო შედეგი არასასურველი, მაგრამ gaugebaria რის კონსტრუირებას და მოდელირებას აკეთებენ ჩვენი მედიები. ხა მე ეგზაში უსმენდი ახლა იმ რადიოიმედის ნიუსებს და ისეც შეიძლება დამჭერო ესენი საერთოდ სხვა პლანეტაზე ცხოვრობენ გამოაცხადა ესე იგი რომ თურმე азоსტალის ეს მდგომარეობა ანუ ეს დაჩაბარება ამ გარნიზონის რომელაც მਿਰულათი ბრძოლა მართლაც მაგრამ გაუთავდა წყალი საკვევი ტყუიაцамალი და რა უნდა ეკნათდანებით ხوار წავიდოდნენ ახლა артиლერიის და აвиаციის ძინავდნენ და ტანკების ძინავდნენ და დაიწყეს ჩაბარება გარკვეული პიროვნების შესაბამისად. აქ ესე იგი ცხადდება, რომ ეს არის ევაკუაცია და საერთოდ გამარჯვებად გამოვაცხადეს ეს საკითხი. აი პირველი კითხვა რაც მინდა თქვა ამასთან დაკავშირებით, ანუ უშუალოდ პოლიტიკურ პროცესებს შეეხებოდა. აი რასთანაა დაკავშირებული ეს რაღაც რაღაც ბოდვები, რა პოლიტიკურ ინტერესებს ისახავს და საერთოდ ვინ აკონტროლებს ამას, ან რატომ შეიძლება ეს ტრენდი რა რასთანაა დაკავშირებული რა პოლიტიკური ინტერესია რომ დააუშოთ ისაუბრონ ესეთი რაღაც უხამსი და უტვინო თquilები რომ ეს ჩვენ უკვე სოსო ამას შევეჩვიოთ სამწუხაროდ ხო ამას არის ტერმინი ასეთი მენტალური მონობა ესენი არიან აბსოლუტური გარში 2008 წლიდან ხო ეს კვიდრდება ხლა რა უკრაინაზე რა ვისაუბროთ დიდესი ტრაგედია თამაშდება იქ ოდესაც 2008 წელს როდესაც ჩვენი მეომრები, ქართველი ბიჭები იღუპებოდნენ, როდესაც პრაქტიკულად ტერიტორიებს კარგავდით იმედია რომ ეს ყველაფერი შეიცולהს ასეკეთოთ, როდესაც დაღუპულები იყვნენ და ვერ გამოყავდა და არ გამოყავდა და მიანება იმ დროინდელ მოხლისუფლებამ და გაიქცა და გვერდებს იქნევდნენ რუსთაველზე და დროშებს აფრიალებდნენ მედიის ისნაწილი, რომელსაც ისინი აკონტროლებენ და ახალ არჩევები იკლავდნენ მოდი პირდაპირ ვთქვა, დიდი პატივისცემა მედიას, მაგრამ ფაქტებს რა სად გავექცევით? ამბობდა რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, რომ ყველაფერი არის კარგად. რომ ყველაფერი არის წინვალეთ და როდესაც ახალ სიმარ შუბი ხალხთა ჟარიმალება სიმართლე როდესაც გამოჩდა და 120 სოფელი დავკარგეთ და კოდორი და სხვადასხვა რამ რომელერთი ჩამოთვალო და ბიჭები დაგვეღუპნენ მეერეთქეს უცმატ გადაასყვაფერეს და არა კი ტერიტორიები დავკარგეთ კი სოფლები დავკარგე ადამიან დაეღო მაგრამ მორალურად გავიმარჯვეთ ფორმალურად ნიღაბი ჩამოხსნა ნიღაბზე ეს ჩამოხსნეს მათ ნიღაბი რეალურად თავიანთ სექტანტურ დამოკიდებულებას და არაპროფესიონალობას და საერთოდ მედის არომა გენლები, როდესაც ეხლა მე მე მის პოზიცია უნდა კონდეს და ჩვენ ჩვენი მეგობარია უკრაინა და 20% ვინც წაგვარ thua იმის ხარეს ვერ ვიქნები ჩვენ ვერ ასოდეს მაგრამ როდესაც მედია საკუთარ მოსახლეობას ატყუებს ეს უკვე სუდია და რატომ სოსო ამაზე ჩვენ გვისაუბრია რომ ეს უკვე დანაშაულია იმიტომ რომ შენ ამით რეალობის გრძნობას აკარგვინებ შენ მოქალაკეებს და არასწორი მიმართულებებს აძლევ. შენ ორიენტირებ. ხო, რა თქმა უნდა, არასწორ მიმართულებებს აძლევს შეძგومي კმედებისკენ, ასევე ზეწოლას და ბულინგს ახდენ იმას, ვინც მართალს ამბობს. ამიტომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დავიბრმაოთ, არ უნდა ავყოთ ამას და რაც არ უნდა მწარე სიმართლე იყოს და თქვენი ტელევიზია შენი გადაცემაsumas ამბობს, ვინც არ უნდა თქვას, ერთერთი თავიდან ჩვენ ამას საუბრობდით რომ რაც არ უნდა იყოს იმ ხარეს ამ ხარეს არ მოგცონდეს ფაქტია რომ რუსეთი არის და ამfromRGBელი და შევიდა უკრაინაში და რა თქმა უნდა ნადგურდება და ამას ამას ვერ ვერაფერი სხვა მეორე მხარეს ვერ ჩამოწესს ესესია და ჩვენ ამას ვამბობთ და უკრაინის ხალხ ელემენტო თელავას ხალხს უჭერთ ამაზე არა საუბარი მაგრამ როდესაც არის აბსოლუტური სიყალბეზე აგებული ინფორმაცია რატო მე მაგალითად რატო დავი დუმო თავი და რატო აუყვე იმ სექტანტურ ჭინკურ ფსიქიკის საზოგადოების რაღაც გარკვეული ნაწილის წარმომადგენლებს რომელთა თავს იმას რასაც აწუпис ის მედია არაპროფესიონალი და სპეციალურად გათვლილი ტყუილისთვის იმიტომ რომ ამ ტყუილზე მე რეაგებენ ისინი იმას რაც მათ ჭირდებათ თავიანთი ბინძური მოღვაწეობისთვის მოთი ასე ვთქვა ამიტომ ეს შენ ძალიან წორი კითხვა დასვი საზოგადობა შეწუხდა, იმიტომ რომ რეალობა არის სხვა. ამბობენ სხვაას, ახლა ბუჩა ბუჩა არა აზოვზე, ხო? რა თქোন მას რომელი როგორც შეიძლება ამაზე ილაპარაკო, რო თვითონ აზოველები შვიდ ბრუნვაში ატრიალებენ თავიანთ ხელისუფლებისს. იმindenat ციკვილითაც კი დაემუქრენ ერთეც, ხო? როდესაც ან დათქვა რომ და გჯეროდეს რომ ეს არის ჩატარებული ოპერაცია და ევაკუაცია, როდესაც შეიძლება რა ყეთ ჩაბარდნენ ისინი. მივიდა საქმე იქამდე და ამას მალავ და არ ამბობ. ხო, ეს არასწორი. ისევე როგორც სოფელ, ისა აი კონსულზე იყო საუბარი ზმეიზე. ნუ ყველამ ხომ დავინახეთ რომ იქ არავინ არ ჩაბარებულა, იქ არავინ არ დაღუპულა, როგორც უკრაინის ხალხს გამოაცხადა რომ ესენი არიან გმირები, გმირულად იბრძوند და დაიღუპნენ. ყველა არის სწოცხალი, ყველანი ჩაბარდნენ რუსეთის ხარეს. და ამი დამთავრდა ყველაფერი და მე კიდე 7-ში და 9-ში უნდა და დაბრუნება და კატასტროფული დანაკარგით დაიხიეს და დესანტმა უკრაინულმა ისევ რა აიღეს ზმენი ამას ყველაფერს რომ მალავ რისთვის მალავ რამიზნები გაქვს ამას ქვია სექტანტიზმი რასაც ჩვენ მედის ნაცილეს გონგებულობა არაპროფესიონალები ყოველ დღე ამას უყურებთ და კიდევ ერთხელ ვამბობ რაც არ უნდა თქვენ მოისუროთ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა თითოეული ჩვენთაგანის ფსიქოლოგიურად გატეხვან დაბულინგები ეს არ იქნება ვინც პროფესიონალიათ ვარაპროფესიონალი და ვისაც ჩვენ მკტივა იგივე უკრაინის sakithes სიმართლე უნდა საზოგადოებას უთხრათ რა უφέლება აქვს თუ სიმართლეს მალავ ნაი ჯერ ერთი სიმართლის დამალვა ნუ ზნეობრივი თვალსაზრისით არ უდიდესი დანაშაულია ტყუილი მეორე ამასაც აქვს რომ ეს კონკრეტული გამოხატულება წويرფში ჩვენ კარგად გვახსოვს 2008 წელს რაც ხდებოდა, როცა ადამიანებს ტელევიზორს უყურებდნენ, იქ კონფლიქტის ზონაში და ეგონათ, რომ სადღაც ჩავასთან იყო. ესე იგი, ჩვენი ჯარი და დაადგენენ ამ დროს ის, რა ქვია, ჯარი და ადგხსახლებში. ჯარი და ისინი, რა ქვია, ჩილო-კავკასიელები დაადგენს ახლებში და რა მოხდა? იქ ევაკუაციაც არ მოახდინეს. და აიქ სააკაშუს უყურებდნენ, როგორ განიხილავდა იქ რუკასთან რაღაცებს. აი ეს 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 ხდებოდა, ხო? და ახლა ზუსტად იგივე სიტუაცია, ახლა ეგ წარმოუდგენელია, ახლა მე დაუშვოთ ის რომ რუსეთი აგრესორია, ერთის მხრივ არნიშნავს რომ ისინი ზელენსკი და მისი ბანდა არის, ისინი ანგელოზები, მათ თავისი უზარმაზარი დანაშაული აქვს უკრაინის წინაშე ჩადენილი, არა მარტო ამ საკითხებში, არა მე სხვა, სხვა საკითხებში, იგივე უკრაინის ეკონომიკური ძარცვის დეგრადაციისა და ასე შემდეგ და საზოგადოების გახლეჩვის და იმ პოლიტიკის წარმოების შედეგად რომ ის რომ მათ მიიყვანა კიდევაც ეს sakithi აქამდე. და ახლა საერთოდ წარმოუდგენელ ტყილებს ლაპარაკობენ. აი წარმო აბსოლუტურად ახლა მაგალითად ავიღოთ, თან თვითონ აღიარებენ. აი ეს მაგალითად გვახსოვს ჩვენ ეს ეგრეთ წოდებული კიევის აჩრდილის ისტორია, ხო, რომელიც თვითონ დაფრინაოდა და რაღაც ჩამოყარა მთელი რუსეთ ზავიაცია და გაირკვა რომ თურმე იქ არავითარი ეს არ ყophile იყო თმინდა წخيص ფეიკი და ესო ჩვენო იმიტომ გავაკეთეთ რომ ხალხის განწყობილება აგვამაგლებინაო წარმოვიდგინოთ ახლა ის арестоვიჩი რო ეძახის ტყულზე ვარ ტყულზე აგებული ყველაფერიო რაც არის უკრაინაო ღია თამობლ ლაპარაკობს аре და აქედან გამოდინება თუ რაღარ მოვითქვა თუ უკრაინა დაგვენგრევა ანუ უფრო დიდი ზიანი რა მიაყინა საকিতხავია арестоვიჩის ამ საოცარმა ტელე რა დავარქვა ამას შოუები ალბათ აი ამ ტელე ტელე აგიარებებმა თუ დაუშავთ რუსეთის არმია კიდე gaugebaria და კიდე ერთი ჩვენ ისტორიულ ის გვაქვს ტრადიცია, ხო, მაგალითად, აი ჯამთააღმწერი, როგორი აღწეს მონღოლებს. მონღოლებს. ახლა წარმოვიდგინოთ ჩვენ საქართველოს იყო უზარმაზარი იმპერია, მაშინ და რა მეხსიერება როგორი ჩანს ეს ჯამთააღმწერის გულებაში იმ დიდი სახელმწიფოზე გულის ტკივილი და იმ გრევაზე გულის ტკივილი, რომელიც მოყვა და უშოთ ბაგრატიონთა კარზე განვითარებულ მოგლენს პირველ რიგში, ხო? და როგორი აღწეს ის მონღოლებს? აღწეს ობიექტურად. ობიექტურად. დადებით თვისებებსაც აღწესს და უარყოფით თვისებებსაც აღწესს, რომ აი მაგალითად რომ ეს იყვნენ კაცნი მხნენიო და ტყუილი არ იყო მათ შორისო და საფჯოზეცო არც ერთი არც ემლიკვნელებოდაო და არც პირში პულს არ ეთყოდაო, თავის უფროსსაც კი ყოველაფრის აი რას ამბობს. რომ ესე გახასიათებს მათ როგორც აი ა რეალურად რეალურად როგორებით ხო პატი ანუ ობიექტურად აქ რა ხდება ესეი აქ რომ იგონებო თვითონ რაღაცისულელებს და ბოლოს მივალთ იქამდე რომ დაგვიდგება შედეგი ისეთი რომ დაუშვას შედეგი იქ სხვა დადგება ჩვენ ვიქნებით ამისთვის მოუმზადებელი ანუ ტყუილ სიკეთე არაზორს არ მოაქ არ მოაქს რა თქმა უნდა ახლა ამაზე გამახსენდა სხვათა მარიო ვარგას ლიოსას აქვს კტერმინი იმედიაზე რომელიც იტყובה კალმით როსკიპებიო. cái ტერმინი არა კალმით რო ეს კალმით როსკიპობა და იგივე აი ჯამთაღწერელი წყინვალე მაგალითი მოიტანე უდიდესი ისტორიკოსი იყო რა თქვია რომ ის გვარი სახელი არ შემოგჭა ჯერჯერობით და სხვათა შორის ის ხათან აქ ქართული კაცის ტოლერანტობა ვიღაცები რო გვასწავლიან ტოლერანტობა სად გამოიხატება და პატივისცემა აგვა აგვაოხრეს მონღოლებმა მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი იყო მისთვის სიმართლის თქმა საუკ დღემდე ჩვენ რო გვესაუბრა მართალზე რო რაც კარგი და მისაღები და მისაბაძი ქონდა მონღოლებს არ დაკარგეს და აი მს სხვადასხვა ერთადერთი შემთხვევა მონღოლებს ახლა მე მე ის არ კონდათ ხომცა დამწერლობა და ისტორიოგრაფია რომ ჟამთა აღწერელია ქართველი ნემატიან ერთერთი რომელიც აღწერს რეალურად ჩინგის ханის გარეგნობას სხვას არ აქვს აღწერილი კი ბატონო და საკმაოდ კარგად აღწერს დააკალკი გარეგნობას რასაც დამახასიათებელი ტერმინებს იყენებს საოცარი ნაწარმოებია საერთოდ აი ამ ესეთი ტრადიციები როცა ჩვენ გვაქვს და როდესაც უყურებ 21-ს საერთოდ ერთი ჭკუანი კაცი ამბობდა რომ საუბარი იყო ახ როდესაც უყურებ ჩვენ სოციოპოლიტიკოსებს ყველა სამი დიდი პარტივის წევა ეს ангლოსაქსი იქნება თუ სხვა მაგრამ ტეტშერები და ჩერჩილები და თუნდაც ბოლო კანცლერი გერმანიის კალპატონი აღარ არის რა ხო ცოტა უқуრებ მათ ინტელექტსაც, ცევასაც, მიხრასაც, ხრასაც და რაღაც ძალიან იოლად რო უқуრებენ ვირტუალო დონეზე. ომში შედა კითხვა საიდან მოდიან ეს ადამიანები და ეს სნოპილი ამერიკული პოლიტოლოგია, რომელსაც თქვა რომ ჩვენ უდაგვიწყება რომ ეს თაობაო, ყოლას არ ეხებაო, მაგრამ ზირითა და პოლიტიკოსებიო არიანო მედია პოლიტიკის თაობაო, მედია ეპოქის თაობაო, ანუ მათვის მთავარია მედიაში აქტიურობა და მართალ სიტყვის, ტყuil სიტყვის, ეს მეორე, მეორადიაო და ბევრ შემთხვევაში ხედავთ ამას. ოდესაც მოლაპარაკებასე ჩადის ერთ-ერთი ანკლოსაქსური ქვეყნის, უდიდესი ქვეყნის წარმომადგენელი ჩდილოეში და ბალტეის ზღვას ადრე არის ის და შავზღვის გონიარო, შავზღვიდან დაეხმარება გემები თო იქიდან მოგაცდითო მეორე ამბობს რომ კიევიო ჯერხო მონღოლები შეესინენ და ვერაიღესო, მერე თურქები შეესინნენ ვერაიღესო. ნუ სასწაული ცოდნა და სხვა მიმართულებითაც ამიტომ ჭდება sakithi რომ ცოტა ეს ომი, ეს დიდი ტრაგედია, მეგონებ ცოტა ზერელეთ არის თველი რიგი წრეების მიერ აღკმული. ეხავ აღარ ვაპარავო ბომის პარტიებს რომელთა ციი ინტერესები და სხვადასხვა კორპორაციებს კორპორაციებს ამიტომ აი რაც თქვი შენ ძალიან საინტერესო სიმართლე უნდა სიმართლე როცა ბლაგდება მაშინ ვინც ამას ისმენს მას კომედების და რეალობის აღქმისunary როცა ეშლება, იმითო მოძმის მე ქეყანას შეცდომები ჩვენც იმითო მოგდის შეცდომები, აი კიდე საით მივდივარ? სხვაშეს ეს ფილიალი ქართული natsebis და უკრაინული natsebis ერთნი არიან, ხო? მეორე ფრონტი გახსენით, როგორ რატომ ამახინჯებენ რეალობას? რომ აი ყველაფერ იქ კი რუსაში რო კორუფცია ესეთი სადარი ხო galaktikis donetzea კორუფცია მაგრამ მაინც არ მარცხდება ჯერჯერობით რომს გვინდოდეს ხო მაინც მეიწევს და ესენი ამ ინფორმაციით გეუნები ისე სუსტია ისე დამარცხებულია მალე საერთოდ დაიშლება და ამიტომ გაახსნათ აქ მეორე ფრონტ ეს ადურტყავენ მოდი ჩვენი ბიჭები გავგზავნოთ იქ საზარმასდან ხორცდა დიომო ხოქედა რაიოლია მისი დამარცხება აი საdword ყავს ეს ცრუ ინფორმაციები. კი ბატონო, აბარა და მე მით უმეტეს ეხლა გავიხსენოთ ახლა ამათ არ აქვთ არანაირი თეზისის აკვარგის თეზისის მხციერება აქვთ თვითონ და ესე იგი გონიათ რომ საზოგადოებასაც ასეთი მხციერება აქვს. ახლა გავიხსენოთ ჩვენი ზოგიერთი სამხედრო ექსპერტის მოსაზრებები. მოსაზრებები ომი ძაწებიდან ორი კვირის თავზე. ისეთ შეთავაზება მრჩებოდა რომ არა მე საერთოდ უკვე კამათის აზრი, როცა ადამიანი რაღაც ისეთს ისულელს ამბობს რომ მისი ახმა არის სულად აცდენილი რეალობას მასთან კამათი უკვე ესე იგი სულად უაზროა, იმიტომ რომ ბრიგვთან კამათი ნუ შეხვალო, შენს ბრიყი გამოჩნდებიო ხო ცნობილია გამონათქומია. ანუ რა ერთ ლაფარაკობდნენ, რომ დაუშვათ იგივე რუსეთს არ აქვს რაკეტები. ანუ რაკეტები თურმე ეს ორკვირაში დაウンთავრობ, თან ითვლიდნენ. ითვლიდნენ ესე იგი, რომ აი ამდენი გამოიყინა და ასე ძენ ტანკები აღარაა. რაკეტები აღარაა ისა. ესე იგი, აღარა აქვს თურმე ტანკები. ახლა ეს და თუ ვინც იტყოდა რომ იცით რა აი ახლა ეს ცოტა არ იყოს და უგაცრავად არასწორი რამ არის. ნუ ეს ესე იგი თურმე პროდუსული ყოფილი. ანუ თუ მტერი მტერი იქნება თუ რაც არ უნდა იყოს შეაფასე ობიექტურად გამოდის რომ ესე იგი შენ მის ხარეს ახლა აი ეს მე მამას დავარქვი ამ ფენომენს ანანიზმი. ანუ აქ არ არის ბიბლიური ანისწოდვაზე ლაპარაკი, ანუ ანის ანეს ანეს ანის ან შავი თეთრი. ანუ ვინც ადამიანები ვინც ვერ ხედავენ, ესე იგი გამას. რომ სამყარო გაცილები რთულია დაmodelVersionები გაცილები რთულია ვიდრე დაუშვათ მათ გამარტივებულ აკმაშია ეს მოცემული და აი ესეთი ადამიანები როგორც წესი არიან კეთთაყვანისმემლებისკენ მიდრეკილი, სამა ძალიან ძიმეთ და არიან აგრესიულები, იმიტომ შექმნიან ან ხედავენ თავის კერპში მხოლოდ დადებითს, იმის მერე მტრის ხაცქმნიან და მერე იმის მხოლოდ უარყოფით და სხვა სხვა კერპியாக და ერთმეც აგინებენ და არის ის ვითარება რომელიც ჩვენ ხედავთ დღეს და გული გვტკივა. რა თქმა უნდა. ეს საერთოდ ეს არის ძალიან ძიმე, ხა ჩვენ კიდევ მეტნაკლებად ხა პოლიტიკა, პოლიტიკოსი ხარ გარდა იმისა რომ მეცნიერი და კარგათიც ყველაფერი აბსოლუტურად სწორი ანალიზებია. მეც ახ მეტრაკლებად ძინაყარი ვარ და ეს ხალხ კატეგორიისთვის რაღაცა 파라타 გვაქვს ჩვენ ჩვენი წოდნა რომ ეს ზემოქმედება არ მოხდეს, მაგრამ საზოგადოების არც თუ პატარა ნაწილი ამით არ არის დაკავებული. მათ სხვა ინტერესები აქვთ და პროფესია სხვა აქვთ. ამიტომ, როდესაც ისინი ღებულობენ ესე დამახინჯებულ ინფორმაციებს, მათი დასკვნებიც არ ადეკვატურია. და ამას მიყვევართ, ეს წორხაზობრივი, ეს პრიმიტივიზმისკენ რომელსაც მე შეიძლება მე ბრბოს ფსიქიკაც დაარქვა და ვინც აშენებს ბრბოზე ის ხო ქვიშაზე აშენებს რა თქმა უნდა აიხლა მაგალითად კიდევ სოსო ჩვენ რო საუბრობდით ეს ომი ეს ო მაგრამ ომი ჩვენ ყოველაფერი بقولი ჩვენი მეგობარია უკრაინა მაგრამ ჩვენ ყოველაფერს განвихილავთ საქართველოს და პრიზმაში ხო იქ რა პროცესებიცა როგორ შეიძლება თავიდან ანავიცილოთ ან თუ რაიმე მოხდა როგორ შეიძლება ვარირება არ არ ერთი ნორმალური აეროთქვის ვითომ სამხედრო ექს ერთი რა სამხედრო ექსპერტები არიან, ყველანი დაფტიანდენ არასამთავრობო ორგანიზაციების гранტებით, ვიცით საად როგორ და რა იბზოლეს, ესეც ვიცით. ნუ მე არ მომაბავ იმ ძვი თავი დადო და იბზოლა ღირსეულად სამხედრო სამოჩაბულოში. მაგრამ არც ერთი ანალიზ არაკეთებს ამ უკრაინაში მიმდინარე პროცესების პირდაპირ ეს ერთი დიზია ჩაიხოცა რუსების მეორე დივიზა დაიბომბა კი ბატონო გიხარია რომ ტელიდა მაგრამ ჯटीएस არა რომ ის იქ არის სამი გლობალური მასშტაბის მიმართულება რომელიც რაღაცნაირად კი არა პირდაპირ საქართველოსაც აისახება მიუხედავად იმისა რომ რაც არ უნდა ვიტრაბახოთ ჩვენ კარტელებმა არა ვართ სოპლიო მასშტაბის პოლიტიკის შექმნელი და ისტორიულად თითქმის არცოს არ ვიყავით თუ ერთ ეცა უკუნეს არ ვახსენებთ ხო ფარნავაზის პერიოდი ალმოყოლებული ანუ პირველი ეს არის სოფლიო პრაქტიკულად ომია 40 ქვეყანა პლუს ერთ ქვეყანას ებრძვის ნეიტრალურ ქვეყნებს არ ჩამოთვლი. არის ანუ ангლოსაქსური სამყაროს და რუსული სამყაროს ისტორიული დაპირისპირება, რომელიც მოდის აუკუნეებია და ერთმანეთის მოსისხლემტრები არიან, ახაფეშოაში ამ შემთხვევაში უკრაინა, უკრაინა უბრალოდ საშუალება გახდა ამ ბრძოლის მეორეა რუსეთ-უკრაინის ომი და მესამე როეს არის კლასიკური ტიპის სამოქალაქო ომი ამავეთოს უკრაინის ტერიტორიაზე. სადმე ჩვენ მოვისმინეთ, რომ მოსახლეობას აუხსრან, რომ იქ არის დენეერის და ელენერის ჯარი და ლუგანსკის სახალხო რომ სწორედ ესენი იბძვიან და რომ დაスティრიან უდიდესი ტრაგედია, თქვათ დნეპროპეტროსკის ან ბუჩაში დაღუპულ ადამიანებს ისეთი ადამიანები დონესკში და ლუგანსკში დაიხუპლენ, მაგრამ იმათ რატო არ ახსენებ? აეს სპეციალურად ხდება twinis აღრევა, რომ იოლი იყოს стереოტიპების დამკვიდრება. და მერე იქ მივიდივართ სოციალს, რასაც ქვია არასაერთაშორისო სამართალი, ცოფიოშია. არის ძალის სამართალი, ფულის სამართალი, ვინ зლიერე ის არის მართალი. გაერო გინდო გინდო ფილა გინდა და ეს არის ციდი და თუ შენ გადაცემაში ამას არ ვილაპარაკებთ აბა სად უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ისე რაც არის არ მოგერიდოს ხო არ არა რა თქმა უნდა ის რაც არის არავითარი ჩვენ ესეთი რა ქვია რაღაც პოლიტიკორექტულობა არ გვინდა იგი და გამდენი რომ ამან მოჭამა უკვე დიდი ხნის წინ ჭირი საერთოდ ჩვენ შეგვსამართალ ინფორმაით რომელიც ის არსებდა და იალტის და პოცდამის კონფერენციის შემდეგ აღარ არსებობს და ეს ახლა ნათლად გამოჩნდა და უშუალოდ იგივე მედведеვის განცხადებაში და პუტინის განცხადებაში და კიდე სხვა ამერიკელების განცხადებებში, სხვა ისო და დასავლ პოლიტიკოსების განცხადებებში ეს ნათლად ჩანს, აგერ ბოლოს მედведеვი გამოვიდა და რა თქვა, მიმიფურთხებიაო იმ გადაწყვეტილებებისთვისო, რომელსაც ღებულობთ, საერთოდ რა ინტერესებს თქვენი შეფასებებიო და ამასშემდეგ და ანგვარები ხო და ახლა ახალი ამბავია ის რომ რუსეთის გოსდუმაში შეიტანეს ა წინადადება კანონპროექტი რომლის მიხედვითაც რუსეთი აპირებს გამოსვლას მოიხსენებათ ახლა გამოსვლას იმიდან ჯანმოდან ჯარმოდდან და გამოსვლას სოფლის საოჯარო ორგანიზაციიდან ახლა მოიხსენებათ რომ იქ ინიცირება ასეთი კანონპროექტის არ ხდება კრტა შეთანხმების გარეშე და შესაბამისად დიდი ალბათობით ამას მიიღებენ ისევე როგორც მიიღებენ დაუშვათ იქ პარლამენტის შემოშევებულ კანონპროექტი მის სახელით რო აზოვის ბატალიონის წევრები არ ეკემდებარებიენ გაძულს ვინადან სამხედრო დავნაშავეები ეს რომ ვიცოდეთ უბრალოდ ვიცოდეთ რა ხდება რა ხდება ახლა ის მოსაზრებები რომ დაუშვათ რუსეთი სადღაც აორთქლდება არის აბსოლუტურად აბსოლუტურად იდიოტური. არა, ორთქლდება. ჩვენ უნდა მივიღოთ ეს რეალობა ისე, როგორიც ის არის და შევეცადოთ, რომ ჩვენ არ მოვყვეთ, ესე იგი, ხორცაკებ მანქანაში, რომლის кенაც განუწყვეტლივ გუბიძგებენ. ეხლა ერთ საკითხი მაინტერესებს, ეხლა როდესაც აი ეს ხალხი რომელსაც უმის პარტიას უწოდებენ თუ რაღაცა 20 მე 20 ტეკები დავარქვი მაგათ იმით რომ ეს კეცალკუატლის გულტის კულკანის მმნდევრებია ესე იგი სხელ შეჭਿਰვე ანუ სხვისი სხელ შეჭਿਰვი ხო თავსი არა რა თქმა უნდა ეს ბატუნის რა ქვია ბერძენიშვილის სახელგანთმული გამოსვლა ხო გვახსო ხო იმის მერე ამას გაეხსნა ხო და შོས་ და ახლა ერეკლე მეორე გამოაცხადა მოღალატეთ. ანუ ლევან ბერძენიშმა ერეკლეს რომ მოღალატეთ გამოაცხადა. ეს ახლა უკვე უკვე ხო კომედია, კომედია. ხო და აი ეს კუკულკანის მომხრეებს, კუკულკანის კულტის მიმდევრებს გვიბიძგებენ ჩვენ და უშოთ სამხედრო მოქმედებების დაწყებისკენ და თვითონვე არიციან და მე ვწუხვარ რომ საერთოდ საქართველოს ხელისუფლებარ ლაპარაკობთ ამაზე რომ 2008 წლის მომის შემდეგ პატრცემულო 10 ტეკებო საქართველოს ესე იგი დაუწესთა ემბარგო ირაგის შესყიდვაზე და მიწოდებაზე მე ჩვენ დიახ ემბარგო ამ მომის შემდეგი გახთათ ის რომ აი ესეთი თქვენმა ესეთ მარტკინებავ აა და એમ რომ გახსოვთ ხო რომ ამარცხებთ და უკვე რომ გამარჯვებულები იყავით და ამ რაც გამოიწვია ამაზე ვისაუბრეთ უკვე დასავლეთმა შემოიღო, მათ შორის რუსეთქوار მოგვაწოდებდა ჩვენიერაღს, ბუნებრივია, დასავლეთმა შემოიღო ემბარკო. ეს იყო ცნობილი მედведеვს, სარკოზის ეს შეთანხმების ერთ-ერთი საიდუმლო ნაწილი და ჩვენ ვერღებულობდით ამ იარაღს და ისინი ვინც დაუშდეს გვერდიდან, ვინც ტილობდა ამ იარაღის შეскიდვას, ბევრი მათგანი მე რო ჩემი ინფორმაციით მოეკცა გარკვეული სპეცსამსახურების, ესე ვთქო ემოქმენების ქუეში. ანუ ჩვენ იარაღი არ გვაქვს ანუ ჩვენ ვერ შევფიდულობდით იარაღს და ხა იარაღის წარმოება ჩვენ გქონდა მაგრამ ახლა ვინაიდან ბაზარი ყველაფერს არ რეგულირებდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აღარ გვაქვს ანუ გვაქვს ახლა სნობილი დელტა სადაც რასაკეთებენ ეს გასაიძულებულია რომ დომ ეჭვი მაქრომით აკეთებენ რაღაც ახალი ტიპის ჰიპერ ჰიპერ ბგერით რაკეტებს ზემზ ლავრიცის უსტის ხოდა ესეთი მდგომარეობა და ამავე დროს ესე იგი ეს აცტეკები მოგვიწოდებენ ესე იგი შევიჭრათ სადღაც ხო უიარაგოთ უიარაგოთ შეواردეთ ნუ ეს აი საcloudfront შე სამათი ბელაძიცი საერთაშორისო მაცანცალა ეს საкаშულიც ხო როგორც ირკვევა ამის დაבילავდა დაבילავდა ეხა მეორეს მივიდა ხო ამისთვის იყო შემოგზავნილი გქონი თვითონაც ვერიაზრებდა და ვერ გაიციგრძгана ის თვით შემოგზავნეს მაგრამ ეტყობა ამისთვის შემოგზავნეს კარისტოვიჩებმა და ლორთქიფანიძეებმა და მერაბიშვი ადეიშვილებმა ხორო როგორც ეტყოდენ რომ გეყო ხინკლის ჭამა და არწიმა და მიდი ეხლა გამოდი ქუჩაში რომ ამზადებდნენ ამფრონსაც იმიტომ რომ ესენი სადაც არის სისხლი სადაც არის ომი სადაც არის უბედურება ყველგან ესენი აკეთებენ ფულს, აქაც და იქაც. ფაქტია და ეს დავინახე და ამის კლასიკური მაგალითია რაიარაღიც კონდა, ციდი თუ კარგი ყველაზე გააქრეს ამათ. გადაიტანა, ყველაზე საწაიღე როგორც რომელ ქვეყნებში გაყიდეს ეს იარაღი და 2008 წელს ვერცხოვობდნენ ჩვენი ბიჭები, იმიტომ რომ ტყუა არის რო და როგორ საჭირო იყო ისე. და ამიტომ საერთოდ ხა რო უყურებ, აი მიდგომებიც კი, როგორ არის ეს და დარიეს, აი არ ვიცი ამ როდემდე შეიძლება ამდენი ახსნა, უთხრა, ეხლა მ საერთაშორისო სამართალზე საუბრობ და ჩვენს მიდგომაზე ნატოში გამოიzaghr. აბანტყოფurat, კი ბატონო. მაგრამ ძო 30 წელი იღურება სახელმწიფოებრიობის დაშლის, დაנגრევის და ჩამოქცევის წინაშია ჩვენი მეგობარი უკრაინა. რატომ? რომ ნატოში უნდა შესულა შენ იომე მაგრამ შენ სისხლს დაგულზე ფინეთს და შვედეთ შევიყავ ნატოში ეს ლოგიკას სათარი ამახო ჩვენ რაღაც რაღაცები დაგვალახოს არა ეს უკრაინელი იბრძვის მანა ფინეთი და შვედეთი თან დაუკვირდი წლე ჩვენ გვეოვნებიანო წაწლეულები უნდა იქ შესვას ჯერ ალბათ მეტინა ჯერა ტერმინია მეტინატო შენში შენჩემში მეტი რაღაც გაუგებარი სექტანტური ტერმინები კანდიდატი ღიაყარი ასპირანტი ასპირანტი დოქტორან რაღაცა აკადემიკოსი და აბიტურიენტი აბიტურიენტი და ფინეცა და შვედეც ყოველგვარი დათქმის გარეშე ნეიტრალურ ქვეყნებს ერთ 20 ქვეშში შედიან ერთ ქვეშში შედიან იქ ჩვენ რაパスუ და არც და რაც აი ساتھ მივდივარ იცი რომ არ ჩნდება აზრი რო კი არა რას თამაშობთ რატო დაგღუპეთ ჩვენ 2008 წელს რატო გვაიმედებდით ჩვენი ბიჭები ავღანეთში რითვის გყავდათ რატო იღუპებოდნენ თუ კი იმას ეს ეიოლად შეიყვან ჩვენ რატო გვაწვალეთ ანდა ეს ხალბატონი დიდიパტივისემა ursula von laien როგორც ხმაური ჩავიდა და რო ეახლენი მუზეუმად ქცეულ უკრაინის იმ ქუჩებში ხალხი როა თითორე შედის და მეchamovedi გმირო უკრაინელო ხალხო და მართლა გმირი უკრაინელი ხალხია და ჩამოგიტანეთ გონი არ ევროკაშია კითხვა არის შეავსეთ ეს კითხვალი და განвихილოთ როდის შეგიყვანთ გოდიზ მოგცეთ კანდიდატის სტატუსი ეს არ არის სინიზმი პირადად არ არქვათ და ამას ახელს არ არქმევენ და აქ კიდევ ჩვენთან ეს მედია აჟიტირებული ის მედია ეს თვითონ ეს სამი მედია ნებاقופლობის მონობაში როარია ბჭალებში ნაცმოძრაობის სექტასთან რო ემსახურებიან ხო კითხვას არაჩენს. ჩვენ სადავართ ამ დროს. ან, ოდესაც ამბობს იგივე ზელენსკი რომ კარიღია ნატოსიო, მაგრამ ჩვენთვის ჯოჯოხეთის კარიღია ეთყობაო, ვიხოცებითო და არ შეყოთო. კითხვარ შეიძლება, კი, რამდენი რამე რო ხდება. ჩვენ სადავართ. რატო ვიხოცებით? რისთვის რა გწება ხელთ უკრაინის საკითხი და საერთოდ იგივე საკითხი, ну, ახლა უკრაინის საკითხი როდესაც განხილავენ აი კონტექსტში, იმ კონტექსტში რომ ეს არის საერთოდ უკრაინელი ხალხის ბრძოლა და მოუკიდებლობისთვის, ეს იმენა თუ, ну, არაკომპეტენტური და მარტივ ახმაზე ან ან ისურ ახმაზე გაtwilio ის идеოლოგემები, ანუ ამაზე საუბარც კი ნუ სასაცილოა, სამწუხაროდ უმავლესობა სწორედ ამ ამ კონტექსტში განხილავს, ამ ჭრილში განხილავს მოვლენებს. რაც საერთოდ არ არის ადეკვატური, ხო? უკრაინა საერთოდ ქვეყნები, და ეს არის წარე რეალობა пост пост колоნიალური ეპოქის, დაიხვეცა ძალიან დაიხვეცა მართვის ინსტრუმენტი. შეიქმნა ეგრეთ წოდებული სუროგატული სახელმწიფოები, სუროგატული სახელმწიფო ორგანოები, ფსევდოდემოკრატიები, ფსევდოდამოუკიდებელი სახელმწიფოები, რომლებსაც, რომლებსაც ემოქმედების ბერკეტები ხორციელდება ფინანსური, სპეცსამსახურების და სხვა ინსტრუმენტებით და ისეთი საკადრო ელემენტების ჩანერგვით, ესე იგი სახელმწიფო სათავოებში, რომლებსაც გამოძილიიარია ინკუბატორებში ეს ეგრეთ წოდებული ინკუბატორები. ხო, რა თქმა უნდა ეს ინკუბატორი ქვია ამ სისტემოს და ხუთი ძირითადი პარამეტრი რბით ირჩევიან ისინი და შესაბამისად გვანან ერთმანეთს ბუნებრივია, იმიტომ რომ ერთი კლონირების შედეგია, ანუ მენტალური კლონირება ერთია და ემოციონალური ტრენინგები, რომელსაც უტარებენ და ვხედავ ჩვენ, ხო, აი მაგალითად იგივე უკრაინში და საქართველოში მაგალითად და არა მარტო ყველგან ესეა სოთაშურის ახლა ჩვენ საუბრობდით იმ საოცარ პლიადაზე პოლიტიკოსებისა რომელცი გერმანიაშია მაგალითად ხო რაღაც საოცარ თავდაც საკადრეს და იგივე კანცლერს ursula von laienი ახლა რაღაც რაღაც კომუნალურ იმას გავს რაღაც სკანდაલિסטי კომუნალური ისენი როარიან ხომ მე რაღაც აი საოცარი აი მათი ინტელექტუალური მონაცემებია ანუ გაოგნებას იწევს მართლაც ქაუგნებს აი ეს რო ჩამო, ნუ ეს ლის ტრასის რო ჩამოვიდა და რა ეც იძახთა იქ და ან ჩაცმულობდანクセვით როგორ რა არა ადეკვატურ გავლენას ახდენ იმას შტაბი ეძლევა ახდენ და არის იყოს მისი ხელმძღვანელი ჯონსონის რომელიც რა ვიცი ახლა ეს მისი თმის ვარცხნილობა და ცეკვა თამაში ვიხილეთ ჩვენ ხო არა ერთხის და საოცრება ანუ ჩვენ უნდა ვაცნობიერებდეთ რომ ამაში ვცხოვრობთ ამ რეალობაში ვცხოვრობთ და საზოგადოების თavari ამოცანა უნდა იყოს რომ რაღაცნაირად აი ამ ინკუბატორიდან გამოჩეკილ ესე იგი პოლიტიკუმს დაუბირისピროს ერონული ინტერესების генераტორი ესე იგი ადამიანები დამადაუჭირო ხომ ხარი და ქართულხალს ამაზე სხვათა შორის აქვს უკვე გაცნობიერება რომ ეს პოლიტიკუმი არის აბსოლუტურად უცხო შეული რაც დადასტურდება ეგერ მე ნიკა გორა მე თანდაგალშრებულ ესე იგი აქციასთან აქციაში აი ახლა ინგა გრიგოლისაა უგრობდა ხო ხო და ჩვენ უახლა გავალთო და საოცარი დრამატულ დრამატული ხმით და გერების მჭახე გამოთქვით ესე იგი მაგრამ ახლა გავლენ ისე გაბოდიალდებიანი მრუსთაველზე ესე იგი აა შედეგი არანაირი ის ამიადგებია საელჩოს. ხო, ის ამიადგებიანო გინდათ. ეს აქ თავი და თავი არის ის რომ შეცდომებზეც ვერსთავრობენ. მაგრამ აი ხშირად რომ ვამბობთ სექტანტიზმი, რა არის სექტანტიზმი ხო? რაც არ უნდა მართალი იყოს მეორე მხარე, ან და იგივეა ეს ფაშისტად მიახლოებული ლიბერალური ფუნდამენტალიზმი. რაც არ უნდა მეორე მართალი იყოს, შენ არ უნდა მიიღო ის. შენ უნდა წვეთ წვეთ წვეთად ესე აწეთო იმეორე ერთი და იგივე. არ აღიარო რომ შენ არახარ მართალი, არ არის საჭირო აზროვნება, ეს მხოლოდ და მხოლოდ лоზუნგები და აქედან გამომდინარექმედება, აზროვნება არ არის საჭირო. ესაც ახლა უყურეთ მე რამდენენე შეცდომებს უშვებენ ისინი მე რამდენენე ტრიალები რა როგორც სიყვი ბორბალში ერთი და იგივე საკეთებენ შედეგი არის მათთვის чуდი როა ეს იმდენად დამთრგუნველი არ არის მაგრამ სამწუხაროდ ეს ხელისუფლების ძღავადელი ხელისუფლების ბრალიცაა რომ მათ მიუღედავად ყველაფრისა მედია სივრცე ამოსებულია დიძალი არის არა სამთავრობო ორგანიზაციები მათია ტელევიზიები, മാധ്യമ, სხვადასხვა Facebook კონტენტები და ვინს აკონტროლებს და არ აკონტროლებს და თურმე censura ეხლა ყოფილი რა დროზე ერთპარტიულ სისტემაში კომუნისტების დროს ეხლა ყოფილი censura სხვა რამე თუ თქვი, ლამის ჩამოგახშო, ხო? ყველაფერ ამ სივრცის გამაკონტროლებელი, გამაკონტროლებელი რომ არიან და მიუხედავთ ამისა, საზოგადოება მაინც რაღაც იმუნიტეტი გამო გამოიმუშავა და მიხვდა ამ ტყუილებსა და ამ ეფემერულ ზღაპრებს არ უნდა აყოს. კარგია ეს, თუმცა ის, რაც ახლა მიდის, მათი ფხლიდან ცუდია, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ისე ზარგალდება ქვეყანა, ხო? და ამას ჩვენ არunda არანაირად არunda აყვეთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არunda მოგويرდოს სიმართლის თმა და ხილება და ის ძირითადი ერისთვის აუცილებელი აუცილებელი იპოსტასები და აი მიმართულებები რაც არის რაც მათთვის აბსოლუტურად მიუღებელია ის უნდა განგძობადი იყოს მათ რაც მიაჩნიათ რომ ეს არის царსული ეს არაა царსული ეს არის აწყოს მომავალის და გასაკეთებელიც და უნდა გააკეთდეს სხვა გზა არ არის ამ სამწუხაროდ ამას ესე აქტიურად ხელისუფლება ვერ ერევა მაგრამ საზოგადოებრივ ჩვენი სათქმელი უნდა თქვათ, ხომ? ესე არის. კი, აი აუცილებლად. აი გושინიყო მეუფეშიო გადაგება და მან თქვა იქ რომ ოჯახი არის, ადამიანი ის, რაც ადამიანს ანსხოვებს ცხოველების. ამის შესახებ, ამის გამო, ესე იგი, ამ საოცარ საზოგადოებაში, რომელიც wellapers qebulobs ai ese avatqopurat atqda ertiambavi da nu zogi ertma tkva rom es aris ragats chavneli mosazreba rom ojaqi tskhoveles tu ara aqt magalitats ra chvenze naklebebii arian ramit asat ramit tkva kho ki qatso tkva ki ara uzonoben ertmanets ramatkho tavisi isa klasteria klasteria amastan dakavshirebt me eseti agmezra esegi eseti azri ხო, მამა თხორ შეიძლება სერიოზულად შეხედო. ნუ და ეს ყოფილი შაუბნელი მოსაზრება, ანუ ოჯახი როგორც ესეთი ყოფილი, თუდი, ანუ ის მოსაზრება რომ ოჯახი თურმე ესე იგი განაცხოვებს ადამიანს, ხოველებს, განმტოლ ადამიანს არჩევანის უფლება აქვს და ასე შემდეგ. ეს თურმე და გავახსედა მე ღონებული ფრიდრიხ ენგელსი oda masada kavshirebit. Emito ro Batunba Friedrichma ivarauda katsobriobis anu adamianis ganvitarebis katsobriobis ganvitarebis garkveuli etapze poimiskuitetis stadia. Rodesats ararsebuda esegi arana ir seksualur tabuebi da adamianebi esegi tavispal seksualur urtiyetobebshi iqmnen Ertmanet tan. Kho, es na raktmunda ფრიდრიხ ენგელს არგულის ხმი LGBT კუ პლუსის ესე იგი თემატიკა და ამათ ვაწვი ეხლა ინფორმაციას რომ განავწონ ფრიდრიხის აზრები ხო და კოლონტაის კიდევ და ზელახე 20 წლებში ასე შემდეგ და ახლა რა გვაჩვენებს ჩვენ ეს რეაქცია რომ ნაწილობრივ ფრიდრიხ ენგელსი მართალი იყო ანუ გარკვეულწ და როგორც ჩანს კაცობრიობა ის მოსაზრებები რომ კაცობრიობა სხვადასხვა პლასტებისგან შედგება ნამდვილა, იმიტომ რომ თო ადამიანებს ესე იგი იმაზე უჩნდებათ агрессия, რომ ოჯახი არის ადამიანური არჩევანი და ის განაცხოვებს მშცხოველებისგან, ну ესე იგი მიისრაფვიენ ისინი აითქენ. ბონობას ჯიშის მაიმუნებისクセვის მოდელისაკენ, ხო? და ამას ამჟღავნებენ კიდევაც ისინი. შესაბამისად, ესე იგი პოემის კუიტეტი მათთვის არის მისაღები მოდელი. და მე ყოველთვის ვთვლიდი რომ ათ უნდა მივცეთ თავის პოლიარქენის საშუალება. სადმეアドレス წერდი რომ სადმე ესე იგი უკრაინასთან ომი იქნებოდა რომ გამოეყო და ბიზნესმენის ჩარტული იყო ამაში, ეყიდა სადმე 10000 ჰექტარი და გადასახლებული იყო. ა მაგრამ ახლა ომია და ვერ გავიმეტეთ მათ. ხო რააცაი, რაფიქრო, რა სანა დაკავშირება მე ასე ახსენი. ეს შეახსენ. მიტომ რომ ეს უदितესიაგრესია გამოიწვია. რაស្ქოა ოჯახიანა? რაស្ქოა ოჯახია? როგორ ოჯახიო და წმენაო და ეს ეს როგორ შეიძლება? როგორ თქვა ეგ მაგ ბნელმაო. წარმოგიდგენია? ხო, ნუ სასაული. ხა ხანდახა კომენტარიც, კომენტირებაც კი აი ძნელად გასაკეთებელია მათქმედებებს. ესე იგი შეიძლება ჯართელი ადამიანის ცნობიერება ვერ მიწოდეს იმას რასაც რასაც ესენი ფიქრობენ ესე იგი ყველაფერს შემოატრიალებენ სულ სხვანაირად. ну ეს არის არაジャსაღი ფსიქიკა შეულებრივი და ამას ერმა უნდა ჯერ ერთი გაუძლოს, გადახარშოს და წინ წავიდეს ალბათ ხო. ეხა кадаგენ არ მე არ მახსოს უწმინდეს უნეტარესის და სხვათა кадаგებები ამათო თავისებურად არ მოეთარგმნოთ. ну ამას იგი აი ეს ლიბერალიზმის ფუნდამენტალის და აგრესიულობას რო ამ სხვათა შორის, როდესაც ეხა გამახსენ და უცადავომიტივტი და რეიგანის სიტყვებია ხო, თუ კი როდესმე შეერთებულ შტატებში ფაშიზმი შემოვიდა და შემოაღწია, მას ეკნება ლიბერალური ლიბერალიზმის სახეო. აი ეს ყველაფერი ეს ყველაფერი არ ერთ კონტექსში განსახილველია. ამათი შვილები არიან ესენი და იგივე კონტექსში როა ენგელსი და მარქსი როა, სანა კონტექსი 20-იან წლებში იმათი შემოავლები არიან რევოლუციის შემდგომი პერიოდია 18-19-20-იანი 30-ი წლები პირდაპირ ყო მოწოდება არან ოჯახი სਿਰცხვილია цол кмари არ შეიძლება ერთხელ შეიძლება ყავდეს მრავალი кмаრი ერთ კაც შეიძლება ყავდეს ბრავალი цოლი საერთო შვილი საერთო цოლები მოწოდება ლუზლოსუნგებით გამოდიოდნენ მოდი გავშიშულდეთ მოდი ეს კრატისკნა და სახელმწიფო ჩამოიშალა ლამის და როდესაც მე რეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი იქაც იყო ეს ლგბტ თემის განვინერჩის მათ საოცარი პოპულარიზება. აღარ მინდა დავასახელო ცნობილი პოეტები, მათი მეგობარი ხალბატონები, მათი მეგობარი ვაჟბატონები, თელი სასწაულები ხდებოდა. ხო, მაგრამ მე მე თუკი მე თუც და მიუღებს თუ სახელი არ დაარქვა სახელმწიფომ და თუ სახელმწიფო ამას ვერ ახერხებს, ჩვენ უნდა თქვათ, ხო? ჩვენ არავის არ ვერჭით, არავის არ ებრძვით. მაგრამ აი იგი ახალგაზრდებისთვის მაგალითის მისაცემად ან იმისათვის, რომ ჩვენ ესე მიგვაჩნია, ეს არის წორი, ეს მეეგონებ არასწორია რა არის ამაში ცუდი? და როდესაც ესენი აი ესე შევარდებიან და გამო აღარ და იგივე გორამიასთან დაკავშირებით ის დღე ეს ორი დღე რა ეთერებში რა צאდება. ანიციერ ხარ, როგორ არ მინდა ძალიან ბილა კაცი დაჭერილი, იმას არ ვეხები, მაგრამ ის აი მიშამადიდებლები ვიცი ეს კლასტერი რა რა კატეგორია. ეხლა ალბათ მი სიმადიდებლები ცხრა. მე თვითონ გამოიყანოს ციხიდან საქმეს არ ვიცით იმის მეri ადამიან ამაზე არა სულ მაგრამ აი ისინი ვინც იქ იყريبებიან და ვიცი სვედскаობენ. ანუ არ გამოდით ეთერებში. თარა დღეში არიან ზოგი ტირი ზოგი შემოიბრძვნის ტანის ამოს. რაુંდაt ვერ გავიგებ, არა? ეს კცევა უკვე ტრაგიკომედიაა. და როგორ არ თქვათ რომ ну არ არის კარგი, არ ჩანს, ინტელექტურად მოდი თქვათ, რომ ну ულამაზოა ეს და ამ გზით განვითარება მე არ ამგონია რომ კარგი იყოს. ძალიან სოცილოები არი, უბრალოდ ისეთი სოცილოები არიან რომ სიცილიც კი არ ყופნის. ამას ესე ადამიან ვდონეზე ესენი იმდენად კომიკურები არიან, თავისიクセვით, ანუ ისეთ საोच्चарпластჭი არიან შეჭრილები, ფსიქოლოგიურпластჭი. როლექსი ხო იმდენად ესე იგი ხელ ანუ სიყალბებით გამოტენილი იმაში არიან პლასტებში ამუშავებენ უბრალოდ ესენი არიან მაინერები ანუ ესე იგი ესე იგი რაღაც ჯოჯოხეთის ახალ ახალ პლასტებსები თხრიან და იქ იქ იბუდებენ მართლაც რა საოცრება საოცრება რომ ეს ხელოვნური ტირილები მერე ამ ტირ სოლიდარობის გამო ხატ რაღაც ერთმანეთის ამ სიqalბეში წახალისებები აი ეს საოცრარი ფენომენია მართლაც და ძალიან სახალისო საყურებელი არ იქნებოდეს ბევრი რო არ იყვნენ ასეთები და კიდე მათი მაყურებლები და წამ და საერთოდ არ იქნებოდენ მათ რომ მედიის ნაკილი საკუთარი მედია არ უჭერდეს ხარს ხო ან ის ახლა მე ვფიქრობ ეს ამათვის დამახასიათებელი გმირების ეს აპოლოგია შექმნიან ვიღაცისგან ვითომ გმირს რომელს უკან არაფერი არადგა საკმიროსაქმეების არცქალის და როგორც კერფს აი გაცი და გაემი და არმაზის კერპები როიყონ იმას ემსახურებიან როგორც კი ჩაივლის აუცილებლობა მისის გმირი გაakre ხე მე მახსენდება кудებითро дадіоден кппითро давдіодер маханнецьро стикерებს აკრად მე ვარ надежда савченკო გასოდ სად არის савченკო доктор ივაჟა ხო доктор ივაჟა სად არის ის савченკო ეკითხულობ ახლა თუ სადმე უნდა იყოს ის დიდი патриოტი იქ უნდა იყოს სადაც ომია სადაც ნუ ომი თუ არა ყოველ შემთხვევაში იქ უნდა ჩანდეს ხო იმიტომ რომ ის შirdebodats shekmnes gmiri romelis aghmochtaro titon iqo ukmaqopilo rats shekmnes misgan da jertsiqheshi gaushos bukaranacho dabrunda mere sagishetchi gvoneb ekhla sadari arvicsi gmertva karga tamqopos doktori ekhimivajda ekhla me arminda davasaxelo ay arvitqvi imetoro ik bevri აი, რამდენიმე გმირი, რო შექმნეს, როგორ მუშკეტერები? მუშკეტერები და მებრძოლებიც კი, რომლებიც უბრალოდ საოსრად იბრძოდენ და რო ჩავყევი ბიოგრაფიას, მაინტერესებდა სპეც არ ამბობ იმის გვარს და ისეთი პატივი მიაგეს როგორც ანწუხელიძეს, არადა უდიდესი შეხვაობა და ეს სპეციალურად ხდება რომ ნამდვილი ნამდვილი გმირიც გააფერკვ탈ონ ამათი უნიათობით კაცის შექმნეს გმირი არ მოიწვი გმირი ნუ გარკვევილია რომელს არიომა საერთოდ აროომია ეს არის გმირი დღეს ამას ასწავლიან სკოლაში ისევე როგორც ეხა ისტორიაზე ხო ვინ თუ არა შენიცი ამ ისეთი ფურთლებია შეტანილი არასწორად რო აი რომ აი რომ ჩახედავ სუ სხვა რამეა და ამიტომაა რომ შესაძ ისტორიასაც ატყუებ შენს მოსახლეობას ماشي შე გამარჯობა გაგიჭirdება ისევ როგორც 21 წლის ამბები აბსოლუტურად არასორათად გაშოქებული რა თქმა უნდა იქ შემოგვიواردნენ მაგრამ იქიდან ის შემოგვიواردა აღმოსავლეთიდან დასავლეთიდან რატომ ოხდა ესა ვინი ბრძო და როგორი ბრძო მოკლეთ რომელ ერთზე ვთქვა ამიტომ ესquela ესquela ფერის შემთხვევაში არ ხდება მიხდება ერთწვინების გამორეცხვის მცდელობა ისტორიის გადაწერაც რასაც აი ისე იქ უbrunდები ზევით რო თქვით სპეციალად ურტყავენ აი ესე წვეთ-წვეთად არ გჯერა მაგრამ რომ როგორმე ჩვენ თუ არა შეგდომითაობა გაწვთნილი ყავდეთ ისე როგორც მათ სურთ კი ბატონო და კიდე ერთი რამე არის რომ ესე იგი მმ აა საсовო ინტერნეტის და ციფრული ტექნოლოგიების ჩამოყალიბების პერიოდში უოლემ გიფსონმა რომ თავისაკულტურულ მასში ნეირონს ესე იგი ამ ინტერნეტს ციფრულ ტექნოლოგიებს სივრცეს ამ კიბერსივრცეს უწოდა და შეხოშე მას შემოიგო ეს ტერმინი რომელიც ახლა შეიძლება მას მე მე მიმაჩნია მიუღებლად გავცელებულობისა სემანტიკურად არც თუ ისე გამართულად გამოყენება მაგრამ კიბერსივრცე და კიბერ კიბერ და კიბერთან დაკავშირებული სხვა ტერმინები მან უწოდა ამას საყოველთაო კონსენსუსური ჰალუცინაცია. ხო და ნუ ეს თალკესაკითხია რა რაც და როგორ გულის მომდა მაგრამ აი ეს ხალხი არიან აი საყოველთაო კონსენსუსური ჰალუცინაციაში და ის ძალიან ცუდ პლასტში. და სამწუხაროდ ესე იგი მე ჩვენი ამოცანაც ის უნდა იყოს ამ პლასტინა რამენაირად ესე იგი გამოვარიდოთ გამოვარიდოთ ხა მაგალითად ციხე ააar aris amshemtkhuvishe qolasze tsudi rat sheileba adamian sheemtkhves imito rum is tsikhe romelis is tvit onagmoichines tavi da agmoachina e katsobriobis t'erma e shmak'ma e shmak'ma kho gatsilebit upro mzimtsikhe ar da maradiuli tsikhe ar sheileba tsikhe sheileba ganzpendam okhdes adamian druwebit tu moqvdeba tavis rolls da ushot romelis eseghi gulismobs gaunq'ot klonklounobas tavis mediassashvelebit gaviqsenot akhla chven is საოცრებები რაც ჩაატარეს ხო ამ ტრაგედიებიდან დაკავშირებით რაც მოხდა ხომ და უშოთ და როquelas დაავიწდა არადა ეს იყო პირდაპირ გوامემძე ცეკვა და სიყალბის აპოთეოზი და უხამსობის და цинизმის აპოთეოზები მოდი ესე ვთქვა ის პერსონაჟები რომლებიც ამაში მონაწილეობდნენ საერთოდ ვერ უნდა გამოდიოდნენ საჯარო სივრცეში და გამოდიან კი არა პირიქით ესე იგი დაცინაウდნენ. ხო, აი ეს დაცინაウდნენ. აი წნო წნობიერებითი და შეფასებითი აღਰੇვები, როგორ ხდება ეხლა. ყველა შეწუხდა ბუჩი, ბუჭათი. ხო, საშინელებაა, არის ასეთი ბუჩა, იქ მეوريا. ყველა მყორივე ხარ ეს სოთაშორის. ის 500 ერთმანეთს არ უპირისპირებ, მაგრამ 500 ბავში რო არის დონეცკის ოлкში მოკლული და ანგელოზების ხეივანია დაკრძალული. ისინი ბაშშები არ ყოფილან, არ არიან. მაგრამ ნუ ბუჩა კი უმძიმესი ტრაგედია იყო და ასეთი ბევრია ომია. მაგრამ ის ხალხი, რომლების დღეს უკრაინაში არიან დაცინავრებული, საქართველოსთან გაგდებული, მათ საქართველოს არ მოაწყოს, რაც იგივე ბუჩა. ჩვენ სანამ იქ მოხდებოდა ბუჩა, აქ მოგვიწყოს ბუჩა ამ ადამიანებმა. თან იქ ერთი ქვეყანა ეომება მეორე ქვეყანას, ომია და აქ ხელისუფლებამ მოუწკო საკუთარ ხალს ბუჩასახურავებზე აგდება, ხელბორკილების დადება, ტყვის როლა, საკონტროლო ტყვის გასროლა და წყალში გადაყრა, სახელში შევარნა და დაღუპვა და კვლელობა და ხოი საოცრებავ, აი ესეთი მიდგომები და ცნობიერები აღრევების წილობი ცდელობა რო არის აემ მონათესავესულებისგან, ნაცセქტას რო გულისხმობ, როგორც აქ ასევე ნაწილობრივ ძალიან ხელისუფლების არ გულისხმობ, უკრაინეს იქ რო არის, მათი აი ეს hackedan წასულ ადამიანებს რომ იქ აწენაურებენ აი და შემდეგ ეს სასაცილოა პირდაპირ ჰააგის ტრიბუნალის პროკურორი ჩადის გამომძიებელი ნახოს იქ ბუჩას და სხვა თემები და აღხეთრებელ ქართული ბუჩის მომწოფ ადეიშულს იქ აი ეს არის ცინიზმის უმაღლესი კატეგორია და გულსატკენია რომ ხალხთან ჩვენი მეგობარი მე ელსა გაგაძე არის ელში ვარ ხო და მткиვა როცა ჩემი კოლეგები მოხმედი ელშები ევროპიდან ამას ვერ ხედავენ იმიტომ როგორ არის ცირო ის შეიძლება და ამას რო აკვირდი ეს სხვა შემთხვევა რატომაც სხვა შემთხვევა კოსოვოსი არის კოსოვოს შეიძლება რომ წაგლიჯო ბოდიში და არხიო ქვეყანა და იგივეს რო აკეთებს რუსეთი სხვა რაა რა צუდია ის צუდია ას მიდგომები არ ეული რა არის ეს ნორმალი სტანდარტები და ხუთმაგი სტანდარტები რა თქმა უნდა არის საშინელი рам საშინელი სიყალბის და ტყუილის კორიანტელი და કાર્ბურვალატრიალი ეს ჩვენ პლანეტაზე ჩვენ უნდა ვისურვოთ და უსურვოთ ყველა ადამიანს რომ გამო გამოერკვეს და სიმართლის მიხარეზე დადგეს მის ინდივიდუალურ დონეზე. აი ეს უნდა ვუსურვოთ, ორი ახლა დაუშვათ ჩვენ არც იმის საშუალება გვაქვს რომ ამას დაუპირისპირდეთ ალოვანი მეთოდებით. ახლა კი გვყავს ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენ ოჰიპერ გერიტრ რაკეტებს ვაკეთებ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ მაგრამ ნუ მაინც ჩვენს ნეობრივი ბზოლის ძა ავირჩიოთ. ძეურ ბზოლის და გონიერების ძა ავირჩიოთ და ეს იყო გადაცემა გონიერი, ერიმედიაში. ადონ გიგლა ბარამიძე გყავდა სტუმრად რომელმა ძალიან საინტერესო ისაუბრა დიდი მადლობა გიგლა და დიდი მადლობა სას. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, ჩვენ გაავაგზილებთ ასეთ საუბრებს, შევეცდებით რომ ჩვენთვის მისაწვდომი სააღი და ობიექტური მიუკერძოებელი აზრები სხვაგაზგებულებას გაუზიაროთ. თუ ის მისთვის საინტერესო იქნება, ცხადია, კარგად ბრძანდებოდეთ.